bo da kalba to ne bo kali da ra kali chuen setershi kali miti kali legenda kali romelsas namdvila tamama chemizlia vtkva rom aiseti saotsari fairwerkia kartul show biznesshi kali romelis qoveltvis askhivebs aramarto tavis khmas da simgheras da ase shemdeg da ase shemdeg aramed Tell me, physical monatsemebs genatsvale ra. Ulamazesi chemi megobari da fantastiuri artistia ese vitqodi, Sopho Bedia, chuens etepshi. Rogora khar, saotsaro kalo. Da nichiero adamiano chemo megobaro lasha. Gurgabo gabotni chemo megobaro. Ai pevri tslebis megobaro da zalyan saqvarelo adamiano mogesalmebi mivesalmebi ar daidardos aratchovlebri smenelnebs, itoro aratchovlebri qavt qela. Miqvarxart geferebit da ragatsa didi khania ar qopilo arak da momnatrebia. Titon. Ertat qopno mognatre. Garemo da qolaferi da ravits geferebit moqlet zalyan. Sofa sul akhlakha da tskhlkheli ambavi rasats rats ari ikidan daviqot sheni ulamazesi da saotsari vashkatsi moelina kveqanas. Kho. Ni mogeli katsi Andri. Kho aleli jalia. Moqlet moçodebi simaglize khat chen damish. Kho, nu tsisartqela mravarpere on da zats qolaze mtavario cheshmariti katsi da jigari da lomi. Aperia. Aperia es qorda idem. Shes gushin tsin gava kristianet chem lasha. Gilotsalt, gilotsalt. Da ai davisvene, martla davisvene ro ragatsa ვღელავ. ბავშვი მარტო აღარ არის. ხო, ანუ ღმერთთან არის და ჩვენთან არის და ზოგადად რო გაქრისტიანდება ადამიანი სხვანაირი ხდება. ნამდვილად, ნამდვილად, ჭეშმარიტი ხარ. ხარია ბედნიერი ვარ და ვულოცავ ჩემ თავს, ჩემ შულს და ყველას. ერთ-ერთი ნათლია ვიცი რომ ტიკა შერაზადაშვილია. კი, მაგას ვენაცვალე მე ჩემი ოქროს შერიკო. მეც ვენაცვალე მაგას. მითხარი, აი როგორი გრძნობა ორი ვაჟის დედა რომ ხარ და ასეთი დედა რომ ხარ. იცი რა ძალიან მაგარი გრძნობა ბედნიერი ვარ აი არ ვიცი სიტყვებით ვერ გადმოცემ ამ სიყვარულს და ამ სიხარულს მაგრამ ალბათ ისინი რომ გაიზრდებიან მე ჩემზე უნდა თქვან როგორი დედა ვარ ზოგადად და თავარია იყვნენ მაგარი კაცები აჰა ძალიან ძალიან ძილობიანები ქალის პატივისცემა იცოდნენ რაც ყველაზე მთავარია კარგი ვაშკაცები იყვნენ და მე გადაწყვიტონ პროფესია. კი მინდოდა რომ ემღერა ხა პირველსაც და მეორესაც, მაგრამ ნახოთ რა. მინდა ყოველ შემთხვევაში ხელოვნებას არაცდნენ, რაღაცა ძაან მინდა და ხო, მაგრამ თუ კი თავიანთი საქმის პროფესიონალები იქნებიან ყველა სფეროში, წარმატებას აუცილებლად მიაღწევენ ისეთი დედიკოები და ისეთი დედიკო და მამიკო ყავთ ორივეს. აქედან გამომდინარე მე როგორც სამი შვილის მამა ასე შემიძლია გითხრა რომ ბედნიერი ქალი ხარ შენ, იმიტომ რომ ორი ვაშკაცის დედობა ეს ძალიან ისეთი ძიმე ხვედრია. ა რაც ყველაზე მთავარია, მიშა როგორ ეგუება მამბავს? ფანტასტიკური მამა ლაშა, აი გაკვირვებული ვარ, იმიტომ რომ სად არის ახლა სან? აი ხა ბავშვთან არის. აჰა. ბავშვთან ძიძად დატოვე, ხო? სწორედ შორის ძალიან მეხმარება, აი ძალიან. მე არ ვიცი, აი ერთ-ერთში ალბათ გვაქვს გადანაწილებული, აი ის შეიძლება ის რაღაცა მომენტში მეცაც აკეთებდეს ჩემზე, იმიტომ რომ მე ღამე მაძინებს, რომ მე დავისვენო საქართველოს დედოფალმა. გამოვიძინა. შედაიძინე ჩემი ხიცოცხლე. ეს ბოლო ორი თვეა თორე, მანამდე რა თქმა უნდა მეც ვათენებდი და რაღაცა მიწყობს ხელს, რომ აჭამოს, გამოუცვალოს, დაამშვიდოს, დააწყაროს და მე მეძინოს, ხო, კაია. აუ რა მაგარია, თო. მეც მაგას ვაკეთებდი. ძალიან შუათია და მე შეხვდა ერთი მაგარი. ესე იგი თავისი ოფიციალურად თავისი საკუთარი ბუცლანდია აქ ამ კაცს. კი, თავი პატარა ბუცლანდიები. მოკითხა აქედან მიშას. ეგრო გახსოვს რომ ბუცლანდია. ე, აბიჯა, მანქანასაც ბუც არაწერია. მე თავიდან მიგონა ბუც და ბუცაევის. ხო, ბუცაევის ის იყო ფანი იყო ფეგონა. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით. ყველაზე მთავარი ის არის ჩემო სოფო რომ შენ მაინც ფორმაში ხარ, მაინც აგრძელებ აი ის რა ნელ-ნელა ისე უბრუნდები ჩემ თავს ხო? ცოტა დამჭა კიდე და ხო. იქნები მე ის თამრო აღარა ვარ ხო? მე ის სოფო ვარ კლავაც ვიტყვი და ესე იქნება. ძალიან კარგია, იმიტომ რომ საერთოდ ბედიებს ეგ ჩვევიათ ხოლმე. აქ ბორისი რომ მომდა ამბავს რომ დაიწყებს ჩემი დიდი ბორისი მოწოდების სიმაღლეზე. დიდი ბორისი. აბა რა, ბორეგადაი, ბორეგადაი, ბორეგადაი. ასე და ამგვარად. სოფო, მე ვიცი რომ ძალიან ბევრი კონცერტები გქონდა, ეხლა ამ ბოლო დროსაც. მე რამოდენიმე Facebook-ზე ფოტოც ნახე, როცა
ულამაზეს ფეხმძიმე მდგომარეობაში, აი ესეთ ფეხმჩატე მდგომარეობაში იდექი და მღეროდი. თან მღეროდი როგორ იცი? არა მარტო საქართველოში, ისრაელში, ასე შემდეგ. მოიარა რეთმე და ანდრიამ მუსლად ყოფნის დროს მოიარა თითქმის რა ვიცი. ძალიან ბევრი ქალაქში მქონდა კონცერტი. არ აქტიური ის ვიყავი ფეხმძიმე ასე რომ ვთქვა და სხვადასხვა ექიმებიც მაგას ურჩევენ ხოლმე. კი, ნამდვილად. Да рато ара. Абсолютно ветанхмеби мат, имиторо. Да, ари амаши чуди. Арц арафери, раз. Ту проблема ар гаачния калс орсулобис дрос, рато арна имгэрос. Вигаца, вигацеби ки цере хоме ро да гало. Да, сатохарши чи. Да, ра дрос имгэра да ра, заги квана и да. Ай, хо хтеби катеко. Тети емизия за. Тети ема да багане гаачине нормалурат. Верила бараке да. Асе да амгорат, софо ме махсос шენი პირველი ай трамплини, одесац мртла уза მაზარი სიამოვნება იყო. ერთი დიდი სიამოვნება არა, უზარმაზარი სიამოვნება. ხო, რაღაც ერთად გავიარეთ ეგ თემა. კი, ირინოლას პონჩი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე მთავარი იყო მე ჩვენ გვაქვს ერთი ჩანაწერი, რომელსაც მე ყოველთვის და არაერთხელ ჩემი მეუღლისთვისაც, ნუ ჩემი მეგობრებისთვისაც აი ესეთი სიყვარული გამომიცხადებია. ასე რომ მოდი ეს სიმღერა მინდა ავაჟღერო და შენს მოусმინე და შეაფასე მაშინდელი სოფობედია და ახლანდელი სოფობედია. აი რა, ცოტა რა უნდა მანდა. რას ამბობ? სხვათაშორის მე ძალიან მომწონს ეს. აუ შეხედე ჰა, დახუნძლულია Facebook-ი უკვე. ხალხი გვიყურებს, ხალხი გვისმენს და რაც ყველაზე მთავარია, ხალხი თქმება სოფობედიათი და რაც ყველაზე მთავარია, მოლოდინის რეჟიმში, არა, სოსოპავლიაშვილი არა კაცო, სოფობედი. молодинის რეჟიმშია ხალხი რომლებიც ელოდებიან ამ საოცარ სიმღერას.